Momdevno ერთი კვირის განმავლობაში დასავლეთ საქართველოში სინოპტიკოსების ვარაუდით მკვეთრი ცვლილებები მოსალოდნელი არ არის. ცხელი ამინდის პარალელურად ღამის საათებში კვლავ მცირე ნალექს პროგნოზირებენ. Როგორც გარემოს ეროვნული სააგენტოს ჰიდრომეტეოროლოგიური ცენტრის უფროსი სპეციალისტი გია ფრუიძე აცხადებს, სექტემბრის თვე შედარებით ცხელი იქნება. Უახლოეს დღეებში ამინდის მკვეთრი ცვლილება მოსალოდნელი არ არის. Დღის განმავლობაში დაუბრუნდება აღმოსავლეთის ქარი 10-15 მეტრი წამში. ღამის განმავლობაში ხვალ და ზეგ და მომავალი კვირის განმავლობაში უფრო შეიძლება გააქტიურდეს შავი ზღვიდან შემოსული ნოტიო გრილი ჰაერის მასები, რაც გამოიწვევს ხანმოკლე წვიმებს ელჭექით, შეიძლება გააქტიურდეს კიდევაც ადგილობრივი პროცესები, სადაც გამოიწვევს ცალკეულ ადგილებში ხანმოკლე წვიმებს. ტემპერატურა მაქსიმალური ტემპერატურები კოლხეთის დაბლობზე გვექნება სადღაც 29-30 გრადუსი, მთაში 27-28 გრადუსი, მაღალმთაში 20-25 გრადუსი. გრძელვადიანი პროგნოზი რაც შეეხება სექტემბრის საშუალო ტემპერატურა, საშუალო მრავალწლიურთან შედარებით ალბათ იქნება სადღაც 9 გრადუსით მეტი. თბილი და ზომიერი. ზომიერი ამინდება.